პარტია მომავალი საქართველოსა და გარდაბნის სოფელ ქესალოს მოსახლეობის ერთობლივი საპროტესტო აქცია ეკონომიკის სამინისტროსთან. მთავარი მოთხოვნა ქესალოელებისათვის 500 ჰექტარი სათესი ნაკვეთების დაბრუნება იყო, როგორც ადგილობრივები ამბობენ. მიწები მათ იჯარით ჰქონდათ აღებული, თუმცა ოთხი თვის წინ ეკონომიკის სამინისტრომ ნაკვეთები კერძო მესაკუთრეს მიჰყიდა. პარტიის თავმჯდომარის ჟორჟ ლარიძის თქმით, ქესალოს მოსახლეობის მიწა სოფლის მეურნეობის ყოფილმა მინისტრმა მიხელ სვიმონიშვილმა შეესყიდა. მისივე თქმით, ქესალოდან აქციაზე წამოსული მოსახლეობა საპატრულო პოლიციამ შეაფერხა. როგორც გარდაბნის რაიონის მაცხოვრებლები აცხადებენ, მათთვის მიწების ჩამორთმევა საარსებო წყაროს გარეშე დარჩენას ნიშნავს. ამ ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე მთავარ პროკურატურაში. მიმდინარეობს გამოძიება, ირღვევა ამ ადამიანების უფლებები, უბრალოდ მათ მოესპოთ არსებობის საშუალება. ესენი არიან გლეხები, ამუშავებდნენ მიწას და ამით ირჩენდნენ თავს და არჩენდნენ ოჯახებს, მაგრამ დღეს მათ ამის საშუალება აღარ აქვთ. საქართველოს მიწები სადაც უნდა დავთესოთ და ვიმუშაოთ ოჯახისთვის, თუ შეიძლება დაგვიბრუნეთ ჩვენი მიწები.